საქართველოს პრეზიდენტმა შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი კახა თარგამაძეს საქართველოს მოკავშირეობაზე უარი უთხრა. შესაბამისი განკარგულება პრეზიდენტის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდა. კახა თარგამაძე მოკავშირეობის მინიჭების თხოვნით იუსტიციის სამინისტროს რამდენიმე კვირის წინ მიმართა. კანוני პრეზიდენტს უცხო ქვეყნის მოკალაკეებისთვის საქართველოს მოკალაკეობის გამონაკლის შემთხვევაში ქვეყნის წინაშე დამსახურებისთვის მინიჭების უფლება sazlevs, რადგან გიორგი მარგველაშვილმა თარგამაძეს საბოლოოდ უარი უთხრა. შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი კახა თარგამაძე საქართველოს მოკალაკეობის ხელახლა მინიჭებას არ იმსახურებდა, მიიჩნევენ ნაციონალურ მოძრაობაში. ოპოზიციაში თვლიდნენ, რომ თარგამაძის თხოვნის დაკმაყოფილება კატეგორიულად მიუღებელი იყო, რადგან ქვეყნის წარსულში დაბრუნების მანიშნებელი იქნებოდა. კახათ არ გამოძახო კინის კაცმა საქართველოს მოქალაქეობა სანაცვლოდ რუსეთის მოქალაქეობა ოკუპანტ სახელმწიფოს მოქალაქეობა, იმიტომ რომ თელი ამტლებების გამოძახებაში განსაკუთრებით გამოიყვეთ, რომ ის სწორედ რუსეთის спецამსახურებ ზე მუშაობს, საქართველოს ინტერესები საწინააღმდეგოდ და მიუხედავად ამისა, მთავრობის პოზიცია პრემიერ-მინისტრში, ნეგასტოს სამინისტროს იუსტიციის რომ მას მოქალაქეობა ნომიანი იყოს. ეს არის საალალო გადაწყვეტილება და ეს არის მცდელობა კიდევ ერთხელ საქართველოს დააბრუნდეს იმ ჭაობში, რომელსაც ის ყოველთა სამწლამდე ასე გამოიხმაურდნენ ეროვნულ მოძრაობაში ინტერვიუს რომელშიც თავად შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი საგუტარ მოტივებს განმარტავს თარგამაძის თქმით მას ამჟამინდელი რუსეთის მოკალაკეობის შენარჩუნება სურს და აპირებს ისარგებლოს უფლებით რომელიც ახლახანს რუსეთმა თავის მოკალაკებს მიანიჭა კონდეთ უცხო ქვეყნის მოკალაკეობა თუ ამის შესახებ განაცხადებენ თარგამაძე მიიჩნევს რომ ქვეყნის წინაშე საკმარისი დამსახურება აქვს მედაបადებული ვარ საქართველოსი, გავიზარდე საქართველოში, მთელი ცხოვრება ვმუშაობდი საქართველოში, ჩემზე მეტი ჯილდო აქვს აკვის აქვს მიღებული, მიღებული მაქვს ვახტანგ გორგასლის ყველა ხარისხის ორდენი, ღირსების ორდენი და ასე შემდეგ. კანონით მაქვს უფლება საქართველოს მოკალაკეობა აღვიდგინო. მე რკინისა ვარ. ჩემი მე ვარ რკინის და მიዋცხლებ კინის მინისტრის ხანგრძლივი მართლობის პერიოდი როგორც არასამთავრობო ორგანიზაციების, ასევე სახალხო დამცველისა და საერთაშორისო ორგანიზაციების შეფასებით, პოლიციის მხრიდან ძალადობით, საყოველთაო კორუფციითა და კრიმინალის მაღალი დონით გამოირჩეოდა. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა კი პოლიციის ძინასწარის დაკავების საკნებში დაკავებულთა წემა და წამება იყო, სადაც ადამიანები ხშირად კანონ დარღვევით ყავდათ. ორი ათას ერთი წლის ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში პოლიციის მხრიდანテრორის კონკრეტული მაგალითებია მოყვანილი მათ შორის პოლიციის შენობებიდან დაკავებულთა თვითკოს და გამოვარდნის ფაქტები სნობები პოლიციის სისტიკის შესახებ ისევ ჩელდებოდა. უსაფრთხოების ძალები დაკავებულთა წამებას წემას და სხვაგვარად არასათანადო მოპყრობას აგზელებდნენ. კორუფცია სამართალდამცველ ორგანოებში საყოველთაო იყო. ციხეებში ყოფნის პირობები სიცოცხლისთვის საშიში იყო. თვითნებური დაკავებების რიცხვმა მოიმატა. არც პრეზიდენტ სტარტ სხვა მაღალჩინოსნებს პრობლემის გადასაწყვეტად რაიმე კონკრეტული ნაბიჯები არ გადაუდგამთ და დაუსჯელობა კლავაც პრობლემად რჩება. თარგამაძის მინისტრობისას განსაკუთრებით დაძაბული იყო სიტუაცია პანგისის ხეობის karşემო. სწორედ პანგისის ხეობის უконтроლო ზონას უკავშირდებოდა ადამიანების გახშირებული, გატაცებები და ნარკოტიკების გავრცელება. გატაცებულთა შორის უცხოელებიც, ესპანელი და არაბი ბიზნესმენები იყვნენ. 2001 წელს თარგამაძე იზოლებული იყო თანამდებობა დაეტოვებინა. მას შემდეგ რას телекомპანია რუსთავი 2-ში შესვას უშიშროების სამსახური შეეცადა და ამის გამო დედაქალაქში მასობრივი გამოსვლები დაიწყო.